darse blu pa este pele pa darse blu mai darse ma se trebuie a ai ma scundo o ai ma scundo pe ia de ma nu nu trebuie să mare la ipo de asta ai bizim arna de sarbi sarbi sar dai nu la de cașu de sar ai zis că am eu pole ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მასალებზე ჩვენ შევისწავლეთ თუ როგორი იყო ნახშირბადის მონოქსიდით გადაცული ადამიანების სისხლში ნახშირბად ჰემოგლობინის გაჯერების დონე ჟვანიას და იუსუფოვის გარდაცვალების შემდეგ. აღმოჩნდა, რომ თუ 2001-2005 წლებში ნახშირბად ჰემოგლობინის დონე ცდომილების გათვალისწინებით მერყეობდა 40-დან 65%-მდე, ჟვანიას და იუსუფოვის გარდაცვალების და მათი საექსპერტო მონაცემების გამოქვეყნების შემდეგ სტატისტიკა გამოუღნებლად შეიცვალა. და ნახშირბად ჰემოგლობინის დონე 72%-ს აღემატებოდა. საექსპერტო კვლევის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდია ის, რომ იქ სადაც პრემიერ-მინისტრმა და იუსუფოვმა ივახშმეს და სასმელიც მიირთვეს, არ აღმოჩნდა მათი არც ერთი ანაბეჭდი. პროკურატურის მიერ მომზადებულ ინფორმაციაში, რომელიც პარლამენტს გაეგზავნა, წერია, რომ შემთხვევის ადგილზე არ აღმოჩნდა არც ერთი სრულყოფილი ანაბეჭდი იდენტიფიცირებისთვის. პროკურატურამ დეპუტატებს არასწორი ინფორმაცია მიაწოდა. საექსპერტო დასკვნაში განსხვავებული ჩანაწერია. შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილია იდენტიფიკაციისთვის როგორც უვარგისი, ასევე ვარგისი კვლები, რომლებიც არ არის დატოვებული ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუფოვის მიერ. ერთ-ერთი ექსპერტი, რომელიც თავის გამჟღავნებას ვერ ვედავს, აცხადებს, რომ ექსპერტიზის ბიუროს უფროსი ლევან სამხარაული მისგან ისეთი დასკვნის მომზადებას მოითხოვდა, რომლითაც შემთხვევის ადგილზე ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუფოვის დიდი სანაბეჭდების არსებობა დადასტურდებოდა. რატომ არის პრემიერ-მინისტრის დაღუპვის საქმეში ამდენი თეთრი ლაქა? რა როლი ჰქონდა ამ საქმეში და ვის მითითებებს ასრულებდა ექსპერტიზის ბიუროს უფროსი ლევან სამხარაული? ამ კითხვებზე პასუხისგაცემა თავად ლევან სამხარაულს უნდა ეთვირთა. მაგრამ, როგორც კი ქართულ მედიაში პრემიერ-მინისტრის მკვლელობის თემამ გაიჟღერა, 2005 წლის 22 მაისს ყვარელში იგი მისმა კლასელმა, დავით მჭედლიშვილმა მოკლა, რომელმაც ოფიციალური ვერსიით 15-20 წუთში თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. ოთახში შესულმა დედამ დაინახა, რომ მისი შვილი უკვე სავარძელში ესვენა. გვამს ორი ნატყვიარი ჰქონდა, ერთი საფეთქელზე და მეორე გულში. სასამართლოს სამედიცინო ექსპერტი, რომელმაც დავით მჭედლიშვილის გვამი დაათვალიერა, დაბნეული ჩანდა. მჭედლიშვილის დათვალიერების დროს აღმოჩნდა ორი გამჭოლი ჭრილობა, ერთი თავის არეში, მეორე გონკვერდის არეში. ადამიანმა თავის მოკლის მიზნით ორ ადგილზე სროლა მოასროს. იქ რა მოხდა, როგორ მოხდა, არ ვიცი და ვერ გეტყვით მაგას. დედის გადმოცემით, ოთახში მას საერთოდ არ დაუნახავს ტეტეს სისტემის პისტოლეტი, რომელიც თავში მიყენებული ჭრილობის იარაღი იყო. გადაჭრილი სანადირო თოფიკი, რომლითაც ოფიციალური ვერსიით ჭრილობა გულში მიიყენა, გვამიდან 1.5-2 მეტრით იყო მოშორებული. პარლამენტის წევრი კახა კუკავა აგროვებდა ინფორმაციას ამ ინციდენტის შესახებ. ჩვენ ვიყავით ყვარელში, სადაც შეხვდით გარდაცვლილის ჭედლიშვილის ოჯახს. ქალბატონმა მზიემ ჩვენ გვითხრა, რომ მას თავისი თვალით აქვს გამოძიების საწყის ეტაპზე ნანახი სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც გარდაცვლილს აქვს ორი ტყვია მოხვედრილი, ერთი გულში, მეორე თავის არეში, კერძოდ საფეთქელში, და სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით ორივე ეს ჭრილობა იწვევს მომენტალურად გარდაცვალებას. აქედან გამომდინარე გამორიცხული არის თეორიულადაც კი, რომ ორივე ეს გასროლა განახორციელებინა გარდაცვლილს. ეს პირდაპირ კავშირში არის აგრეთვე იმ ინფორმაციასთან, რომელიც ასევე მოგვეწოდა ჩვენ გარდაცვლილის დედამ, რომ აი უშუალოდ გასროლის შემდგომ მან დაინახა ეზოში შემომავალი რამოდენიმე შეიარაღებული პირი, უფორმო, რომლებიც შევიდნენ გარდაცვლილის ოთახში დან ყველობის იარაღი, რის შემდეგაც დატოვეს უკვე ოთახი. ეს არის ძალიან სერიოზული ინფორმაცია, იმიტომ რომ დღემდე არ არის დადგენილი უტყუარად და საერთოდ არ ვიცი არის თუ არა გამოკვლეული ეს საკითხი, ვინ იყვნენ ეს შეიარაღებული პირები. შემთხვევის ადგილიდან ამოღებულ კონიაკის ბოთლში, რომელიც გამოძიების ვერსიით დაცვის წევრმა ძაძამია მიიღო, 260 მილილიტრი კონიაკი იყო დარჩენილი.
ანუ ჟვანიამ და იუსუფოვმა 240 მილილიტრი იუსუფოვის სისხლში ალკოჰოლის კვალი არ აღმოჩნდა. ჟვანიას სისხლში კი ეთილის სპირტი მხოლოდ 0.2%-ის ოდენობით იყო. გელალეჟავას ადაპტირებულ სამედიცინო სახელმძღვანელოს მიხედვით, თუ სისხლში ალკოჰოლის შემცველობა 0.3%-ს არ აღემატება, ეს ორგანიზმში ალკოჰოლის ზემოქმედების არარსებობაზე მიუთითებს. აქედან გამომდინარე, ალც რაული იუსუფოვის და ზურაბ ჟვანიას სისხლში შემთხვევის ადგილიდან ამოღებული კონიაკის კვალი არ აღმოჩნდა. გობა ხარშილაძემ და მიხეილ ძაძამიამ აჩვენეს, რომ ოთახში გაზის სუნი იდგა და გაზის შიშინი ისმოდა. ამ დროს ეგრეთ წოდებულ კონსპირაციულ ბინაში მყოფ ადამიანს არ შეეძლო გაზის შიშინი გაეგო და სუნი ექსნო, რადგან გაზი ერთი საათის გადაკეტილი იყო. ოთახი გატეხილი ფანჯრიდან ნიავდებოდა და სუნს იქ მყოფი ადამიანი იმიტომაც ვერ იგრძნობდა, რომ ნახშირბადის მონოქსიდი უფერო, უსუნო გაზია. შესაბამისი ოქმის მიხედვით შემთხვევის ადგილიდან გამოძიებამ ვერ ამოიღო რაულ იუსუფოვის ფეხსაცმელი. ეს ფარული ჩანაწერი ეკუთვნის მაგალი თანამდებობის წელს, რომელიც პრემიერ მინისტრის დაღუპვის დღეს შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა და იგი ადასტურებს, რომ გამოძიებამ ბინაში ვერ იპოვა რაულ იუსუფოვის ფეხსაცმელი. რაც ამყარებს მოსაზრებას იმის შესახებ, რომ პრემიერ მინისტრის და გუბერნატორის მოადგილის საქმე ფალსიფიცირებულია. დაცვის წევრებისად მიკირულებმაც გამოძიებას აშკარად არათანმიმდევრული და წინააღმდეგობრივი ჩვენებები მისცეს. უფრო მეტიც, მას შემდეგ რაც დაცვის უფროსმა გაძარცვა პრემიერ მინისტრის ორი სეიფი, მის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა არ განხორციელებულა. პირიქით, კობა ხარშილაძე დააწინაურეს და იგი თბილისის ძველი უბნის გამგებლის მოადგილედ დაინიშნა.